გამარჯობა. Ეს გადავწყვიტე სკვერში გავიდე, ბალახებში დავჭრე და იქიდან შემოგთავაზოთ ახალი ვიდეო. ძალიან გთხოვთ თუ ჩემი ვიდეოები მოგწონთ და ლაიქოთ, გამოიწეროთ არხი და ასევე დატოვოთ კომენტარი თუ რის ნახვას ისურვებდით შემდეგში. დღეს ვაკეთებ თმის სარჭს. დიზაინი ზუსტად არ მაქვს გადაწყვეტილი, რაღაც მასალები წამოვიღე და თქვენც ჩემთან ერთად ნახავთ ბოლოს რა გამოვა. ასეთი მძივები წამოვიღე. ასევე მავთული 0.3 და 0.4 მმ-იანი, სავარაუდოდ 0.4-ს გამოვიყენებ და თმის ამაგრის თმის სარჭის ძირები ასევე. საკნეტელა მავთულის გადასაჭრელად, ეს არის თმის ამაგრის ძირები და ესეც ჩვენი მძივები. კრისტალებს გამოვიყენებ, ვარდისფერიც და გამჭვირვალეც ორ ზომაში წამოვიღე და ასევე მარგალიტებიც მაქვს. ავიღებ მავთულს, გადავკეცავ შუაში და ერთი მხრიდან ავიღებ ერთ კრისტალს. კრისტალი უნდა გადავგრიხოთ ორი თითით აი ასე და კიდევ რამდენჯერმე. შემდეგ ერთ მხარეს ავიღებ უკვე სხვა ფერ კრისტალს, ამ შემთხვევაში ვარდისფერი და ისევ გადავგრიხავ. იგივე ბოლოზე შემდეგ ძივს ისევ იგივენაირად უნდა გადავგრიხოთ. შემდეგ კი მეორე მხარეს გადავწიოთ ეს მარგალიტის დაბოლოება და ორივე ყველა ერთად გადავგრიხოთ. ახლა კი შემდეგ მწკრივს გავაკეთებ. ძივების ფერების მიმდევრობა თავადაც შეგძლიათ განსაზღვროთ. აი ასეთია. კიდევ ერთი ტოტების მწკრივის დამატება გადავწყვიტე. აი ასე გამოიყურება ეს ტოტი, რომელიც აი დაახლოებით ამ ადგილას მოთავსდება თმის სარჭის ძირზე. და გადავწყვიტე კიდევ გავაკეთო იგივენაირი ორი ცალი. ანუ სულ 3 რომ გამომივიდეს. ყველაფერს დაახლოებით იგივენაირად გავაკეთებთ. თამაში მცირე განსხვავება თუ იქნება, ეგ არაფერი.
2-იც დამთავრდა. განახებთ, აი ასეთი განლაგებით იქნება მის სარჩზე ეს დოტები. და დაგვრჩა ბოლო ერთის გაკეთება კიდევ აი აქეთ მარჯვენა მხარეს. ესეც ასე, მესამეც გავაკეთე. ახლა კი მოვაზომავ, როგორ უნდა დაჯდეს. და დავიწყებ ახალი ტოტის დამზადებას, რომელიც უნდა განლაგდეს აი აქ. უნდა იყოს ოდნავ მოგრძო. ორივე მხარეს ერთი და იგივე. რომელიც დამაგრდება სარჭის ნაპირებზე, გვერდებზე. აქ თავიდან გადავწყვიტე, რომ ერთი კრისტალით დამეწყო. და საბოლოოდ 3 ცალი ავიღე ერთად და ერთად გადავკრიხე. ამ შემთხვევაში ავიღე 2 ცალი ვარდისფერი და 1 გამჭვირვალე კრისტალი. და 3-ვეს ერთად გადავკრიხავ. ისევ ჩვეულებრისამებრ დავამატებ განშტოებებს. რადგან გამჭვირვალე კრისტალები უკვე გვაქვს, დავამატებ მარგალიტს. შემდეგ ისევ გამჭვირვალეს. უკვე რაღაცას გავს. შემდეგ ტოტებსაც იგივენაირად გავაკეთებთ. ვიზუალურად თავიდანვე რომ წარმოიდგინოთ, აი აქ უნდა დამაგრდეს ეს ტოტი. ამჯერად ავიღე ცოტა მსხვილი კრისტალები გამჭვირვალე და ვარდისფერ ფერში და ივით გავაკეთე შემდეგი ტოტები. უბრალოდ დიზაინს ვარკვევ. თუმცა ისევ ჩვეულებრივ გავასწორე, როგორც წინა ტოტები, ისე დავტოვე. ახლა უკვე შეგვიძლია დავამაგროთ მისამაგრის ძირზე. დამალ ფულს ზემოდან გადავატარებთ და ქვედას ზემოდან. და გადავგრიხავთ ამ მისამაგრის ძირზე. პარალელურად აქვე შეგვიძლია დავამატოთ კიდევ ტოტები, რომ შეისოს.
იქნება ეს მარგალიტი. გადაგრეხვის შემდეგ იმ მავთულს, რომელზეც დავიწყეთ, რამდენჯერმე შემოვატარებთ მისამაგრის ძირს და შემდეგ კიდევ ახალ ძირს დავამატებთ. ეს დარჩენილი მავთულები უკვე აღარ გვჭირდება, რამდენჯერმე შემოვავლებთ და შემდეგ მოვუჭრით ისე, რომ წინა მხარეს მოხდეს მოჭრილი დაბოლოება და დავაბრტყელოთ მისამაგრის ძირზე. ახლა შეგვიძლია თავიდან დამზადებული 3 ცალი ტოტი რომ გვაქვს, ისინი გავაკეთოთ შუაში. ეს 2 და მესამესაც იგივენაირად დავუმაგრებთ. მოკლედ, ეს ვიდეო დიდად გაკვეთილი არ გამოვიდა, ისე კონკრეტულად ვერ ხსნი, როგორც მე მჩვევია ჩანთის ვიდეო გაკვეთილებიდან. თუმცა იმედი მაქვს ვიდეოში მაინც ჩანს როგორ და რას ვაკეთებ და იქიდან მიხვდებით. შემდეგ შეუძლებლად უფრო კონკრეტულად ჩავწერ. არც ადვილი აღმოჩნდა გარეთ ვიდეოს ჩაწერა. სამი დავამაგრეთ და ახლა უნდა გავაკეთოთ გვერდისთვის აი ასეთი მარცხნივ როგორც არის, ზუსტად ასეთი გვჭირდება მარჯვენა მხარეს. ამას უნდა გადავახტი, უკვე ნახი გაქვთ. ახლოებით იგივენაირია როგორც მარცხენა, მილიმეტრებში არა, რა თქმა უნდა. და ამ ადგილას უნდა დავამაგროთ. ვეცადოთ მავთული ისე გამოვატაროთ მძივებსა და ტოტებს შორის, რომ სხვები არ გადავთელოთ. იგივენაირად 2 ტოტი დავამატოთ. ესავსებად მოცულობისთვის.
ვიყურებათ მისამაგრე ჯერჯერობით, ნამდვილად არასრულად გამოიყურება. ამიტომ შუაში დაგვჭირდება უფრო შედარებით დიდი თვლების, რაიმე ყვავილების დამაგრება. აქ ვარჩევ რა დავუმაგრო. თვლები რატომღაც არ მომეწონათ და ისევ ყვავილები გადავწყვიტე. 3 ცალ ყვავილს დავამაგრებ. რომლებიც შუაშია გახვრეტილი და უფრო მეტი სრულყოფილებისთვის შუაში თვალის დამაგრება შეიძლება. ავიღოთ კიდევ მალთული. აქ შეგვიძლია პრინციპში 0.3 მმ-იანი მალთულით გამოვიყენოთ, შედარებით უფრო წვრილი. ჯერ გავუყრი ყვავილში. შემდეგ ავიღებ 1 ცალ ვარდისფერ შედარებით წვრილ ძივს და იგივე მალთული უნდა გავუყაროთ ისევ უკან ყვავილში. ჩავუყაროთ ქვემოთ. და აი ესე დამაგრდება, ერთ ადგილას გაჩერდება. ახლა ეს უნდა დავამაგროთ მისამაგრის ძირს. გადაგრე ხო ამ შემთხვევაში აღარ დაგჭირდება, პირდაპირ დავამაგრებთ. ყველაზე რთული ნაწილი არის ამ მალთულის გატარება ტოტებში, ისე რომ სხვა მალთულები არ გადავთელოთ, ასე ვთქვათ და ფორმა არ შეუცვალოთ. შემდეგ ისევ იგივენაირად ავიღებ ჯერ ყვავილს, შემდეგ ძივს. უკან გამოვუყრით. და უნდა მივაახლოვოთ მისამაგრის ძირს. და ისევ შემოვუაროთ 1-2 ჯერ. დავარტყათ წრე მისამაგრის ძირს. და მისამეც დაგვრჩა უკვე ბოლო. აი თითქმის დავასრულე, მალთულებს მოვჭრი და დასრულდება. ასე თუ ისე კმაყოფილი ვარ. მართალია ცოტა ასიმეტრიული გამომივიდა და არც ისე სრულყოფილი, იქიდან გამომდინარე რომ რთული იყო, არაკომფორტული იყო გარეთ მუშაობა ნამდვილად. თანაც უცბად დავასრულე, ესე ნაუცბათებად. ამის კვალობაზე ნამდვილად კარგია. საერთოდ მე მჩვევია ხოლმე წინასწარ არ ვიცი რას ვაკეთებ. დაგეგმილად ვერ მუშაობ. აი ესეთია საბოლოო შედეგი. ძალიან სადა და ნაზი გამოვიდა. კრისტალები მზეზე ბზინავს. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო და ისიამოვნეთ. ხოთ და კომენტაროთ რის ნახვას ისურვებდით შემდეგ ვიდეოში და აუცილებლად გავითვალისწინებ. მადლობა რომ მიყურეთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ.